ეგ გადათხოვთ წუთიანი ახალი ვლოგი დაიწყო. მოკლედეს ა სახლი და გათვალიერებინე. ეს არის ბეგლარი ფარო. ახლა გათვალიერებინე ყველაფერს. რო გაინტერესებდა რა ცოტა დასალაგებელია. მეცადე. ეს არის შემოსასვლელი. ეს პატარა ხეივნის პონჩია. ეს არის შემოსასვლელი სახლში. აქეთ არის სამზარეულო. ეს არის ზალა. ესეთი ზალა. ეს დათვია. ჩემი ოთახი მაგარი და სალაგებელია და არ გამიტრაკოთ. ოთახს რატო არ ვლაგებდა რაღაცე. ეს არის კომპიუტერი, ოთახში რო შემოდიხარ. აქეთ ჩემი საწოლი. აქეთ აკებასთანი და რაღაცეები და უამრავი და სალაგებელია თქო რომ ამბობ. ესე იგი. ახა ჩვენა კიდე რაღაცებს ეს არის ტუალეტი აქეთ აუ ეს დაკეტილია მე მგონი ეს არის დედა ჩემს და მამა ჩემს ოთახი ეს არის სამზარეულო ესეთი აქ ყურძენია შეგძა მეხვიდე აიღო დაჯაო აი, გახენ გამომდივარ გაეთ. ეს ის მანქანა აქამდე რომ ყავდა. იქ დედა ჩემს ბეჟავს. ნი და ანია ჩემს მანქანა. ესეც ახლე. ეს არის ხო, ეს ერთი პრობლემა გვაქვს რა. 15 წუთი ხარა უნდა ვილაპარაკო. სახლში. აი, მარა დაგელაპარაკებით. ესე იგი, აი, ესენი გადავდო. აი, ხოთ ჩანურ ვაფშე, კი ხო? ესე ეს ძები ხოლმე კომპიუტერთან. აუ, ებიდეს ეს რა არის? ბეგლა როგორ შეიძლება? ესე. ეს სკამი, ეს სექსუალური, რომელიც ღირს ძალიან ძვირი, ეს ჩემი ყურსასმენი. ეს ის კლავიატურა, ძალიან პატარა. ეს მეორე ეკრანია. ესე ანუ ვწევი ხოლმე მარტივად და სტრიმო. ეს კამერა ლოგიტეჩის ეს განათება. ანახეთ ხა. ოპა. აი განათება, ეს მიკროფონი HyperX-ის. ეს მოდემი, ძალიან მაგარი მოდემია სხვათა შორის. ყოფილი ვარ მთელი ოჯახი. Yeah, when I'm done. What's any room on this trail every back? Hey, one's the aqua. I'll get that right now. And check the gun of the other chemical that we've been drawing. It's very easy. I'm going to go to the next one. Yeah, that's a beam. Sanberry. It's a Sanberry. Hilliaris. Ezoshiari. რეებიან, სხალიან, ბროწეულიან, ალუბალია, ბალია, ოღონდ მართლა ხადაობის გარეშე. ბალია, ყურძენია, კიდე რა არის? ლიმონი არის. ოჩ პატარა ვენახია რა. პლეხანოვის ვენახი გვაქვს წინ. ესე იგი. სამზარეულო შევდივართ მე, როცა გშია, ჩვენ არ ვართ. აკედან ეს გახედავ მანქანას. მიხვდები რომ არ დაიქოქება, იმიტომ რომ დილა გაგეზარება, გასვლა პერემჩკებზე და მარტივად დაჯდები სახლში. ეხლა უნდა გავსულიყავი მაგალითად გარეთ. ხო და არ დაიქოქა. ეს რა მაგარი უკანა ფონი მაგაკიდან ხوار გავსტრიმო. ხო და არ დაიქოქა რა. ეხლა უნდა გავიდე მე. მედიაკების ღვაჭუნი არის მის, ხო? უნდა გავიდე ეხლა მე. აა, უნდა დავლიო. რამე უნდა ვჭამო? შია. და მე რა უნდა ვქნა? მე ალბათ ვიჯებს ნახო. მე ჩემი დაბადების დღეა დღეს 18 გადაზდე. მაგარი. ხარა ესე რა. ორი საკაიფო გამოვიდა სახლი საბოლოო ჯამში. ეს არის სალამ
სვინდელატა რა დოდოს ახლა იქ არ ვიცი, მაგრამ არა უშავს. აი ჩემი პროსი კიდევ სპაიდერმენის. ხედავთ. აგე უნდა გითხოვმე. ხოდა ესე რა. აი ჩემი შემიძლია მანქანიდან გავაგრძელა. მანქანიდან გავაგრძელებ კაროჩი რა, მოკლედ. მე განვიდივართ ეზოში. ლია აქ. პრივეტ. ეკა დედამისი. და სანი ბირჟაობს აგე, რაშჭამ სანი. და აქ დგას ჩემი დაკოკილი მანქანა, რომელიც ისე არ იქოქება. პროწეული. ჩვენ არხი არ ვართ. მე დაგელაპარაკებით თქვენ. აი, აი. აი, აი, მუსიკები არ გვინდა. აი, ძებით მანქანაში მაგალითად. და ხო არაფერი არ ხდება საერთოდ რა, ან ჩაულობრივ ჩავჯექი მანქანაში, გათენ და გუშინ არაფერი არ ჭირდა მანქანას, მე ვატრიალებთ და წერს, რომ ზეთი აკლია. არა უშავს კაც, მე რა მოხდა აქ დაგდებთ ახლა თქვენ. და მე მოხშავ ყავაზე. იმედია არ გადმოვარდებით თქვენ. ოღი მე. ჩვენ ვარ ვაფშე. ჩვენ აუ ესეთი ვლოგები გასწავლებ და ეს რა მქონე GoPro. თორე რაღაც ესე იდე გაიჩა რატო ის რაღაც iCloud-ზე გადააქვს ვიდეო მე მგონი და მიწერს რომ iCloud-ზე არ არის ადგილი თუ რაღაც მსგავსი და ხოდა ესე აუ ხა იქნება ძალიან საცობი საბურთალოზე მგონი იქნება სასწაული და ვფიქრობ სამე ახლოში ხوار დავრიო ყავა. ყავა უცლაველია. თორე კიდე არ გაიჩინოს რაღაც ტვინს ხუნავს და რატო არ ვიცი. და კიდე ის არ ვიცი ეს ვიდეოები ხა რო გამოვედი სახლიდან გავთიშე, ეგრევე გავაგრძელა, მერე კიდე გაიჩინა თავისი და ეს გადაბმა არ ვიცი. როგორ უნდა გადავაბა, не знаю. მაგრამ რამე იქნება, არა უშოს. თქვენ მაგაზე არ ნერვიულობთ, პრას წინა ვიდეო რამდენ წუთიანია ეგეც არ ვიცი და 15 წუთიანი გადაცემა რო გვაქვს 15 წუთი უნდა გამოვიდეს. ასე რომ სადღაც დავასტოპებ უცბად. ნახო, რამდენი წუთი დარჩა გადასაღები. რომ დროულად მე დაგემშვიდობთ. მე მგონი ყოველდღიურად ესეთი ვიდეოები მოგვეზრდებათ. ასე რომ მე დაგვიწრია სტრები ვთქვათ, თორე ეხა ყოველდღე ჩემი სახის დანახო მე მეზიზღება და თქვენ რომ მიყუროთ, ფაცასიაონო არ იქნება. მონა მე ვფიქრობ ეხა ხوار დავასტოპო. ძო გავიგო, უცოდ გავაჩერებ ეხა მე. დავასტოპებ, ნახავ რამდენ წუთიანია ეს ჯამში ეს ორი ვიდეო. აი ეს მესამე და ეგა. ეს არის წუთი და 55 და ეხა 10 წამიც იყოს. პარემ ორ წუთამდე დავამრგვალ და მე როგორმე გადავაობა, არ ვიცი როგორ უნდა გადავაობა, მაგრამ გადავაობა. ეგა ორი წუთი გავიდა, გავაგრძელებ. ეგა всё, ხოთზე ვარ. ვიცი რამდენი ხარ წუნა გავაგრძელდეს პროსტა. ამას რა გადააბავს ხა ამ ვიდეოებს, ეგა არ ვიცი. ამ დაწერეთ ხოლმე რა, ეს მანქანიდან, აი ეხა უნდა გავსულიყავ ის ახლიდან და მანქანიდან ვიღებ, მაგრამ ეს მანქანიდან ძალიან მგონია რა, ცოტა ისეთი გამო ხა ყოველ 15 წუთიან ვიდეოს თუ მანქანაში ვიჯექი, ანუ მე მაგჯა იმ მანქანა მომწევ და ამის ხრაგული და ზეთი როა ჩასამატებელი კიდე. ამდენი ზეთი სადმე აქ. ხოდა ესე. აუ რა кайია რო აღარ იჩება და ტვინს რო არ ხუნავს. რატო кайიჩა წეგან შუა იმის დროს ვერ მოხდი. და ხო მე ის მასწავლეთ რა კომენტარებში რო ის როგორ გავაკეთო გეხვეწები. რა ქვია იმას? iCloud-ზე რო არ გადაიტანოს რა ეს ვიდეო, თორე არ იმაშობა. ანუ არ ინახავს თუ რაღაც ადგილი არ არისო, თუ რაღაც იდიოტობას წერს და არ ვიცი მაგდენი რა. ასე რომ აი აკება, მოიცადე. მოიცადე, ეხა ბავშვებს გადაუღებ უცბად. მოდით, მოდით. მოდი ვიდეოში მოხვდებით უცბად. სალამ. აშოვი, აიგე. აკოგენა. აკი, კი, მახსოვს.
აგი ბავშვები აი შემთხვევით შეხვდნენ მოხდებით ვიდეოში. ეგა მოკეთე კარი წავედი, გავიგეთ. დაიგება ვიდეო? დღეს. აი, დავაი. ეგა ბავშვებიც ნახეთ. ბავშვებიც ვინახულად გაუხარდებათ ვიდეოში მომხრამიან. ეხლა გავაგრძელოთ. ეს ტელეფონი ცოტა ცუდად მიდის მონიტორზე მაგ მიყურებული და მე მაბატკეთ. ვანაირად არ დაიდება. ვიცი რომ რაღაცნაირად ვზივარ, მაგრამ მანაირად ვერ მოხერხდება ფიზიკურად. აუსაცობია მაგარი. ძალიან საცობია. სანამ მე ხა საბურთალოზე გავალ. არ ვიცი. დაბადების დღეზე ხვალ არ ვიცი, რამეს საერთოდ ვაპირებ თუ არა. ხო და დავით უსადმე ან გავედით ან რაღაცა. მე პრობლემა არ მაქვს, კაცი ჩაგიწერთ რაღაც ვიდეოს. ეს ხალი რა სექსუალურად იყურება აქედან იღებს ესეც თავის ბუჩში. ხო და თუ უსადმე გავედი იქიდანაც რას ვიზავ რა. შემოგთავაზებით. პროსტა ეს ვიდეოები ხა იმას ვფიქრობ, რომ ანუ გუშინა ძალიან დიდი ხანი პროცესინგზე იყო რა. ხო და ეხა იმას ვფიქრობ მე რა, ეს ვიდეოები როგორ გადავაბა ერთმანეთს, რომ ეგრევე დაიდოს. თორე გუშინ რომელი ვიდეოც დავდე, ეს 15 წუთიანი პირველი. ხა მე აკებასთან კი არა და 15 წუთი აკებასთან რო დავდე. რა იყო, იცით? კარაჩე გადავიღე და დაახლოებით 1 საათი იტვირთებოდა. ალბათ 4 კაში რო იყო მაგითო. 1 საათი იტვირთებოდა და მე კიდე დაახლოებით პროცესინგზე იყო კიდე 1 40 წუთი და რა ვიცი ჯამში გამოვიდა 2 საათი ატვირთო და დაიდო ღამის 3-ზე და ეხა ეგრე არ მინდა ესეც რო დაიდოს და ყოველ იმაზე თუ ესე ვიცვალე რომ ღამის 3 საათზე დაიდება ხოლმე ვიდეო, ეგრეც არ გამომარ და ეგრე. ხო და ესე. აუ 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 აუ. სანამ რაზეზე გადავედით. მაგრამ რა უშოს ძალიან დიდი პროგა არის, აი ძალიან მეტი რო არ შეიძლება. ესე. კარო ჩემ ფილისში ხინ მოძრაობაზე დამღლელი, აი დარწმუნებული ვარ ხალხი რომ მოძრაობს, ხალხი რომ მოძრაობს კი არა, ხალხი რომ მუშაობს, დედასピცა ვარ სამსახურიდან გამოსვლა უფრო ეზარებათ ვიდრე იყოფნა. იმიტომ რომ აი არ ვიცი პროსტა. ეხა საბურთალოზე ალბათ რომ მივდივარ, ერთი ნახევარი საათი გზაში უნდა ვიყო. ძალიან სისულელეა პროსტა რა. მაგრად ეხავს. ხო და არ ვიცი ამას რა უშველო, მაგრამ მერობაზე კენჭს რო ვიყრე აუცილებლად გზებს დავაგებ, წყლის ფასი გაორმაგდება კი არა და გასამაგდება, გაზის ფასი მოიმატებს და აუცილებლად უნდა მოიმატოს ქორწილებმა. ხალხო მოიყვანე ცოლები, თორე დავითა დამშა უმუშევარი, გადაღება უნდა. ცოლი თუ არ მოკავს პირველი ღამე მაინც დაგეგმენთ რომ დავითამ გადაიღოს ჩემო პატარა, თორე არ ვიცი ძალიან უმუშევრად არის და არ მომწონს ეგ ფაქტი რა. ხო და იმედია რომ მოიმატებს ქორწილები და თემები, თორე არ ვიცი რა მოხდება რა. ესე იგი ჩვენ რა გადავა, რა შევსვამდი. მოდი როგორ ფანცით რომ მოგბეზრდებათ ხოლმე, ლაიქებით მიუხვდები. 10000 ლაიქზე რო ავახლო ეს 15 წუთიანი, შემდეგ დღეს 15 წუთიანიც იქნება რა. ორიან თუ მოგბეზრდათ საყელში ამოგივიდათ ახლა. და მე ვფიქრობ რომ კაი სიახლეა პროსტა. ეს 15 წუთი აკებასთან რაღაცნაირია რა. ანუ არა არც გადაცემა არ აქვს, მსგავსი ვიღაცას არც ის და რაღაც ისეა რა. მე მოვიფიქრე. მაგარი. ხო და ისე რა. ყავაც აღარ მინდა უკვე, ანუ ისე ვარ დედას ვიცავარ. აი ხა უნდა ვიდგე აქ, რავი, ძალიან დიდი ხანი რა. მოკლედ ხალხო, ეს იქნება სტრიმი ჩვეულებრივ და შეხვედრამდე რა. თუ მომავალ სტრიმამდე, თუ მომავალ 15 წუთიან აკებასამდე. მოკლედ დროებით შაგკოცნეთ.
ხუთიანამდე.